მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტური თამაში. ასეთ თემაზე. რას ელოდებით მეორე კვირას? ანუ 14 დღეში. 14 დღეში. რასაც თქვენ ელოდებით, აი ეხლა ამ კვირას არა და მეორე კვირას, რასაც ელოდებით, აბა ვნახოთ, რამდენად პერსპექტივა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ შესრულდეს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი მეორე კვირას, ეხლა არა და მეორე კვირას. ანუ 14 დღეში რაღაცას ელოდებით, რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ. ვიღაცას ელოდებით, ვიღაცისგან ნაბიჯებს ელოდებით. ან რაღაცა ახალ სამსახურს ელოდებით, რაღაცა საბუთის აღებას. ან ექიმის დასკვნას, სასურველ ინფორმაციას ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მოკლედ, ვიღაც ვიღაცები რაღაცას ელოდებიან 14 დღეში. და ვნახოთ აბა რა პასუხი აქვს ტაროს ყოველი თქვენთაგანისთვის. აი ეხლა თქვენ გეცოდინებათ რამდენიმე წუთში. რამდენიმე წუთში გეცოდინებათ. თქვენ ჩაიფიქრებთ ერთ რომელიმე არკანზე იმ თქვენს ჩანაფიქრს, ჩადებთ იმ თქვენ სურვილს თუ ჩანაფიქრს, აი რომელიმე თითოეული კარია, ხო? აი ამ კარის მიღმა იმალება რაღაცა ინფორმაცია. თითოეული კარი არის თქვენი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, და კონცენტრაციის ყურადღების კონცენტრაცია მიაბყარით იმ კონკრეტული კარისკენ და ჩადეთ თქვენი ჩანაფიქრი. შეგიძლიათ ორი ჩაიფიქროთ სხვადასხვა კარზე. ან სამი. ერთი ჩანაფიქრი მაგალითად ამაზე, მეორე ამაზე, მესამე ამაზე და ასე შემდეგ. თქვენი ინტუიციით, გული საითაც მიგიწევთ. აი ამ კარზე ჩაიფიქრეთ ის კონკრეტული რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი. 14 დღეში რაც უნდა ასრულდეს, რაც უნდა მოხდეს 14 დღეში. აი ასე შემოკარგებო. აბა მოახდინეთ ახლა კონცენტრირება ყურადღების რომელიმე კარზე და ჩადეთ თქვენი სურვილი აი რომელიმე არგანში, კარში, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ თითოეული აი ეს განყოფილება შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას, რომელიც გეცოდინებათ ძალიან მალე. აბა ჩაიფიქრეთ და დავიწყოთ. პირველი. რას თქვენ ჩაიფიქრეთ 14 დღეში? ნახოთ როგორ ხედავს აბა. ასრულდება, ასრულდება, მაგრამ მალე არა. თქვენ რომ ელოდებით მალე, აი 14 დღეში არ ასრულდება, მაგრამ ისე ასრულებადია, პერსპექტივა არის რომ ასრულდეს. შემდეგი. აქ ეჭვი მაქვს რომ ასრულდეს. დიდი ეჭვი მაქვს. იმიტომ რომ აქ არის ისეთი წყალქვეშა დინებები, რაც უშლის ხელს აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას. შემდეგი. აქ თქვენს ხელთაა. თქვენს ხელთაა სიტუაცია, თქვენზეა დამოკიდებული ამ სიტუაციის ასრულება თქვენი ინტერესების მიხედვით.
თქვენ ფლობთ აი მცოდნას და იმ უნარებს, რომ ეს სიტუაცია იქნება თუ ეს კონკრეტული ადამიანი იქნება თუ რაც იქნება, რომ თქვენი ინტერესების მიხედვით წამოიყვანოთ თქვენკენ, გესმით, თქვენი ინტერესებით დაადრიალოთ ეს სიტუაცია. ასე რომ აქაც არის დიდი პერსპექტივა, რომ 14 დღეში თქვენ ხელთ დაიჭიროთ აი ეს სადავეები ამ სიტუაციის. შემდეგი სიტუაცია, რომელიც ეხება შეყვარებულებს, ვინც ჩაიფიქრეთ მაგალითად შეყვარებულზე. აქ ჩანს შეხვედრა, ძალიან კარგი რომანტიკული შეხვედრა. შემდეგ სულის ზეიმი, ხვავი, ბარაქა, ყველანაირად ზეიმი. აქ ჩანს თქვენი გამართლება 14 დღეში, თქვენი სიტუაციის, თქვენი ჩანაფიქრის კარგად წარმატებული ასრულება. თქვენი ზეიმი აქ, აი აქ ჩანს მხარდაჭერა, გაძლიერება, სიძლიერე აი კონკრეტულ სიტუაციაში. თქვენ ხართ ძლიერი, თქვენ ხართ მთავარი, აი რო იტყვი ლომის წილი არის თქვენზე, მნიშვნელოვანი ხართ თქვენ ამ სიტუაციაში, გესმით, ძლიერი ხართ, გაძლიერებული იქნებით და გაქვთ აგრეთვე დამცავი მექანიზმი რაღაც სამყაროდან, ისეთი რომ აი რაღაც ნეგატივს რომ ისხლეტავთ, გაქვთ რაღაც ესეთი დამცავი. აქ მხოლოდ ოცნებებში იმყოფებით თქვენ ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეს არის მხოლოდ ოცნება. 14 დღეში ეს არასრულდება და შეიძლება არც იმის მერე. 14 დღეში აი აქ ვინც ჩაიფიქრეთ რამე ის კონკრეტული რაც ჩაიფიქრეთ თქვენ, აქ ჩანს რომ რაღაცა მე მგონი გეცოდინებათ ეს რასაც ნიშნავს კოშკი, ხო? ამის განმარტებაც არ არის საჭირო, თქვენ თვითონაც ხედავთ რაც ხდება აქ, ხო? ამიტომ აქ ჩანს უფრო არა, უარყოფითი ნეგატიური ინფორმაცია მოდის აქ. აქ ჩანს თქვენი მოლოდინი, მოლოდინი და სადაც ჩანს თქვენი პერსპექტივა, რომ 14 დღეში შეიძლება მთლიანად როგორც თქვენ გინდათ ისე არ განხორციელდეს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ არის იმედი, გესმით, აი ნიშნები, ნიშნები შეიმჩნევა, რომ ეს ყველაფერი ისე წარიმართება, როგორც თქვენ გინდათ. შემდეგი სიტუაცია, რომელიც დროშია ძალიან გაწელილი, რომელიც როგორი რაღაცა აიცით, რომ ხან რო გეჩვენებათ, რომ აი ეხლა მოხდება, მაგრამ ისევ უკანიხევს. აი ეხლა მოხდება, მაგრამ ისევ უკანიხევს, ხო? აი რაღაც არასტაბილური მდგომარეობა, ხან ისე და ხან ასე და გაუთავებელი, მაგრამ არ ამგონია, რომ 14 დღეში ეს სიტუაცია დამთავრდეს. მე არ ამგონია. 14 დღეში ეს სიტუაცია, არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაც ისეთ გაურკვეველი, გაურკვეველი სიტუაციათან, იცით რა არის, თქვენს ემოციებზე თამაშობს ეს სიტუაცია. აქ დიდი პერსპექტივა, რომ 14 დღეში თქვენ რაღაც დიდ გამარჯვებას მიაღწიოთ, დიდი კმაყოფილება იქნება და სამყაროდანაც მხარდაჭერა. აქ ხო ეს ტუზის კვერთხები, ეს უეჭველი ასრულება, ჩემო კარგო, ეს არის უეჭველი ასრულება თქვენი სურვილის. აი ასე გამოიყურება აი ეს არკანები, რომლებიც ინახავდნენ აი აქამდე ინფორმაციას და ეხლა უკვე თქვენ იცით თითოეული ინფორმაცია თქვენს ჩანაფიქრებზე, თქვენს სურვილებზე. თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინა თითოეულ კარში თქვენი რაღაც ერთი თითო სურვილი, შეგეძლოთ ჩაგეფიქრებინათ სხვადასხვა სურვილები სხვადასხვა კარზე და თქვენ ახლა უკვე ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და ხო, ну აი ასეთნაირად 14 დღეში და ზოგიერთ შემთხვევაში გონი აი ეს მაგალითად აი ეს აქ არ სრულდება საერთოდ არბეთ. აი ეს კიდე მოგვიანებით, ეს 14 დღეზე მეთ ხანს გაგრძელდება. შესრულდება, მაგრამ 14 დღეზე მეთ ხანს გაგრძელდება, დროში გაიწელება, დროში. ხო, აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტური თამაში. მე მიყვარს ასეთი გაშლები და როგორც
ჩემი არხის გამომწერება მომწერეს, მათაც მოსწონთ აი ესეთი სტილით გაშლები ტაროსი, იმიტომ რომ რამდენიმე შეკითხვაზე ღებულობთ თქვენ პასუხს. ხო, აი ესეთნაირად შემოკარგებო ჩვენი ეს დღევანდელი საჯარო ტრანსცენდენტური თამაში დასასრულს მიუახლოვდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი აზრი და აგრეთვე შეკითხვები მომწერეთ. მე გადავხედავ ამ შეკითხვებს და ყველაზე აქტუალური, რომელიც იქნება, იმ შეკითხვაზე გავშლი საჯაროდ ტაროს. და აგრეთვე მიუთითეთ, რომელი ტარო გირჩევნიათ. ოშო ძენ ტაროს ორაკული თუ კლასიკური ტარო რაიდერის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ვიდეო საჯარო გაშლა, ტრანსცენდენტური თამაში და მინდა გითხრათ დიდი მადლობა, ვინც მიიღეთ მონაწილეობა ამ თამაშში. გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა, ეგრეთ წოდებული. ტაროსთვის არის აუცილებელი ეს მადლიერება, რომ უფრო კარგად და სამართლიანად იმუშაოს და არ მოგვატყუოს. ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, არის ძალიან სასიამოვნო და სასურველი ეს თქვენი მადლიერება და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, მესენჯერი, ფეისბუქი, ვოტსაპი, ვაიბერი. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ ვიდეოზარით, დავთქვათ დრო, საათი, დაგირეკავთ ვიდეოზარით და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. ინდივიდუალურად ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას. ეს იქნება თქვენი ინფორმაცია. აგრეთვე შევკრავთ პროგრამას, რომელიც გადმოგეცემათ. ეს პროგრამა იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენთვის ნებისმიერ სფეროში, როგორც პირად საკითხებში, აგრეთვე კარიერაში, კარიერულ სფეროში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, წარმატება, სიყვარული, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.